7 აპრილს სასტუმრო რედისონში გაეროს ქალთა ორგანიზაცია ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფორმატის მონაწილეებსა და არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის ინფორმაციის გაცვლის მიზნით შეხვედრა ჩაატარა. შეხვედრას არასამთავრობო სექტორის გარდა ესწრებოდნენ საქართველოს შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის წარმომადგენლები ზვია ზვიადაძე და მარინა სალუქვაძე, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი გიორგი ჯიღაური, ასევე სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლები. ასეთი ტიპის და საერთოდ ნებისმიერი საინფორმაციო ტიპის შეხვედრა არის აუცილებელი და სავალდებულო იმისთვის, რომ ინფორმირებულები იყოს სამოქალაქო სექტორიც იმის თაობაზე, თუ რა ხდება სახელმწიფო უწყებაში, კერძოდ ახლა ეპერებზე ქონდა საუბარი და არც მეტი მოლოდინი ქონდეს და არც ნაკლები. სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლებმა ილაპარაკეს ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში გამართულ შეხვედრებზე, ამ შეხვედრების დადებით და უარყოფით მხარეებზე, ხოლო არასამთავრობო ორგანიზაციები დაინტერესდნენ იმ კონკრეტული შედეგებით, რაც აღნიშნულ შეხვედრებს მოაქვს დევნილი და კონფლიქტით დაზარალებული მოსახლეობისათვის. ისაუბრეს სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის მიმდებარე ტერიტორიაზე შექმნილ მდგომარეობაზეც. ვარ აქტიურად ჩართული ონხრივ მოლაპარაკებებში. მოლაპარაკებები, რომელიც ნეიტრალურ ზონაში იმართება ჩვენ და სამწუხაროდ მეორე მხარესთან, ქალები ახალგაზრდები, სისტემატიურად ხვდებით, ეს არის თურქეთის, აზერბაიჯანის და სასუნხეთის ტერიტორიაზე მეორე მხარესთან. მე ვფიქრობ, რომ მე ვაკეთებ პატარა-პატარა ნაბიჯებს გავშვიდობის მშენებლობაში, იმიტომ რომ მაქვს საშუალება ვესაუბრო ჩემს მეორე მხარეს, რომელთანაც ერთად ვცხოვრობდი, მხარეს, რომელიც მენატრება. Participants had many more questions, but our time was very limited, so we hope to organize in the future similar meetings, maybe focusing on specific issues. For example, because this was the first meeting, we haven't had specific focus on gender issues, but the whole issue of administrative boundary line challenges has also gender dimension, so we hope to organize a similar meeting in the future focusing specifically on how women are involved or not involved and influenced by current situation around administrative boundary lines in Georgia. შეხვედრის ბოლოს გამოითქვა ინიციატივა, რომ მსგავსი ტიპის შეხვედრები აუცილებლად უნდა გაგრძელდეს, რაც ხელს შეუწყობს ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფორმატის შესახებ საზოგადოებრივი სექტორის ინფორმირებულობას. ასევე მნიშვნელოვანია, პოლიტიკურ დონეზე კონფლიქტების დარეგულირებამდე ყურადღება მიექცეს კონკრეტული ადამიანებისა და ოჯახების ფენს.